შეყვარებული გყავს თუ ვისელაპარაკებოდ ტელეფონზე ამდენი ხანი. შეყვარებულს მოგცემ მე შენ. რა ვიცი ბიძა თქვენმა დარეკა ზესტაფონიდან სოფო ხოდატის უნივერსიტეტში და რა ვიცი უჭირსო ვერ ეჩვევაო ვერ სწავლობსო ვერც მუშაობსო და რავი 1000 რაღაცა რა. მე უთხარი სოფოს რომ მეთქი დავიბაზრები ჩემი რესტორანის მენეჯერს თუ გინდა მუშაობის დაწყება თქო. მაგრამ საგნების არჩევა ვერ მოასწრო და აჯაფსანდელი წხილი აქვს უნივერსიტეტში ეხლა. აჯაფსანდელი იმ კინოს არ ერქვა გუში რო უყურეთ? იქ ჯუმანჯია. ახო. რა გითხრა აბა ინგა, ევროკავშირში არ ვარ ჯერ სამწუხაროდ, თორემ მან ძალიან ბევრი პროგრამა ახალგაზრდების ხელშესაწყობად. ჯერ მარტო ახალგაზრდების გარანტია რო აიღო, 24 მილიონი ადამიანს დაიხმარა ევროკავშირში ახალგაზრდებს. დასაქმება გინდა მეწარმეობა ბიზნესი თუ რა? ევროკავშირი კი არა, ზესტაფონიდან თბილისს ვერ შეეჩვია ბავშვი ჯერ. მაგრამ ხელისაყრა აშკარად ჭირდება, კაც თორე ეგ მერეც უმუშევარი იქნება, სასწავლებელსო დაამთავრებს. აუ კაი რა ეგ უნივერსიტეტიც რა არის, დღეს შენც ვარ მოინდომე სულ 4 დღიანი სწავლობთ, ვერაფერს ვერ მიაღწევ. გუშინ მკითხულობდი ზუსტად რომ 2022 წლის მონაცემებით საქართველოში 20-დან 34 წლამდე ადამიანები, რომლებმაც ეხა დაამთავრეს უნივერსიტეტი, 48% მუშაობს მარტო და ევროკავშირში 82. განსხვავება ხოა. განსხვავება როგორ არ არის ანასტასია, რა ვიცი, იმიტომ რომ დადგება ჩვენთვისაც ეგ ბედნიერი დღე და რო შევალთ ევროკავშირში შეიძლება ეგ პროცენტები უკეთესობისკენ, რა ვიცი. აბა ამის გარდა უნდა დღეს 10 წლის ბავშვი ხალიჩაზე გორაობს კიდე. წამოდე კი ახლა ფეხზე. სად გარბი ხარ, კაცო? ყურე რა. ჩვენ ევროკავშირი გვჭირდება და ამ ბავშვს ექიმი. შეხედეთ ქათამა კვერცხი დადო. ის რა გზეთ? სკინტლი და გილოცავ უკვე ხელებზეც გაგ. აუ შეხედეთ ამ გადაფს რა მაგარი კოჭორი აქვს. რა კაია ისე სოფელი, სიმშვიდე, სიმწვანესო, თაჰაერი. და რასუნი მოვარდა, კაცო. მეზობლის საღორიდან მოდის მე მგონი, დილით მე შეშფოთებული ვიყავი. ყავის სულმაც ვერ გადაფარა. მე საკათმეში დილითაც ვიყავი. დილაუთენია რა გინდოდა ბიჭო საკათმეში? ისე უბრალოდ არაფერი. სკინტლიანი ხელებით ნუჭამ ბიჭო. უყურე რა. შეხედე ეს ქათამი საერთოდ მელოდია. ისეთ მეფს ხო ინერ გამეხობი და ბუბული რო გადაუნერგოთ ამას, უბრალოდ დონორი ქათამი უნდა ვიპოვოთ. ის ყავისფერი გამოდგება მე მგონი. აუ მიდი რამეც გამიჩნდე ზელატოს წინ. აღარ არის ეს ბოლოა, მეტი აღარ ამაქვს. რაღა ექნება გაზედა გუშინ ბავშვებში, რაც კი წამოღებული ქონდა. სულელი. შეხედე დონორი მკვერცხი დადო. დონორი სახელი კი არ არის მაგ ქათმის. მე სახელი მეკონა. აი მე ნუღაყანებთ კაცო მთელი დღე უნდა არ გქეთ ხა საწავიდა ზელატოსი. აუ დილით დავმალე საკათმეში და აღარ დამხვდა. მარტო კაღალდი იყო დარჩენილი. ალბათ დონორი შეჭამა. თან სიმინდი ხო ახატიაზეთ შეფუთვას. ჯეინა თომასოლებენმა რაბატში მივდივართ ექსკურსიაზეო და 60 ლარს აგროვებენ კლასელები. როგორ მეზარება ეხლა ეს ექსკურსიები და ხაჭაპურის ცხობები რა. დამაცადე ცოტა ხანი სიას ვწერ. მოღალატეების სიას წერ თუ საყიდლების? აჰა. საყიდლების ოღონდ წიგნების, ხო, ხვალ იწყება წიგნის ფესტივალი, 2 ივნისის ჩათვლით იქნება და რომელიმე დღეს უნდა მივიდე. ჩემი კლასის მშობლების კრება რო ახონმე იქ არ მოდიხარ და მან დასარჩევად გაქვს საქმე. შემიდა რა ახლა წიგნის ფესტივალი მშობლების კრებას რა. თან ამისი კლასის მშობლები რო აყანდებიან ხოლმე ერთმანეთის ხმებს ფარავენ და სად ეხა წიგნის ფესტივალი რაღაცა კულტურული მრავალფეროვანი და რაღაცა ისეთია. აუ ჩემ თანამშრომლის აქ დაბადების დღე ამ კვირაში. ხوار წამოვიდი 1-2 წიგნი უყიდო, კაი ფასები იქნება? მაგისტვის არის გოგო, ფაზაკლებებია ყველაფერზე. თან როგორც გავიგე რაღაცა ღონისძიებებიც იქნება შეხვედრები და ისე დავმთხოთ მივიდეთ, ხო? ომარიკო, მან რო დავდე ფურცელი წიგნების სია ნახე. მიმიწერე გაბრიელ გარსია მარკესი. კესი. აჰა, მივაწერი. თევზაობაც იქნება იმ ფესტივალზე? რა თევზაობა, მარიკო, რეების ბოდიალო, კაცო. შეხედე რა დაუწერია. გაბრიელ გარსია ანკესი. ატოვებდნენ ერთი მაკლასში რა. ვა, მირავნახე შეხედე, ბევრი ინფლუენსერი იქნებაო, მსახიობებიც, დაიცა. თიგრა ვახარ აშვები. გოგო ამ დღეებში ხوار გავიდეთ ექსპო ჯორჯიაში წიგნის ფესტივალზე, მსახიობებიც იქნებიანო. არა გოგო რა ტიმოთი შალამი, ქართველები. აუ შემიშვიდა. შენი დაქალები კიდე. ერთი წიგნი რო გადააშლებინო არ გინდა? თიკლა მერთხელ გითხრა წიგნის ფურცლებზე მაქვს ალერგია და მაგით ვერ გითხულობ წიგნებსო. მაგის მერე მაგ თემაზე აღარ გვისაუბრია. 3x6 16, 3x7 17. აუ ჩამოიღო კარები ვიღაცამ რა. ხოდა გავიღემერე. გენერა. ანასტასია მე ვარ. ომარიკო ნახე პარკში უბილენი პეჩინე გიყიდე შე რო გიყვარს. ჩიკო რა ხარ? დავადგა ყავა.
აი მე გოგოდავლიო უკვე 4 ჯიქარა იყო, არ მიცნობ. ეშვები არ წავიდეთ ჩვენ. აუ საწამოვიდე ღადაო, ფინგან დამიტოვა ჩემი ძამა. აუ ტეხავს, მე რო დავებაზრო. ამარიკა, მე და შენ და რო ჩავიდეთ ეხა ქვემოთ, ბესიდკაში. ჭკვიანად ხო იქნები. წადით ხო, მე ვიცი. გარგარში მატლი ვიპოვე. ეტა რა მატლი იპოვე, მარიკო არ გამაგიშო, ოქროსავით გარგარი ვიყიდე. ო, ვიპოვე, შეხედე. ოღო ნახევარი მატლია და მეორე ნახევარი სად არის? შენ კუჩში. ალბათ ნახევარი გადაყლაპი უკვე რო ჭამდი. ფუ, მატლი გადავყლაპე? დი რა ვქნა? მიდი სოდიანი წყალდალია და თუ რამე ცუდი იქნება მოკლავს. რა ვიცი მისეთი მწიფე შემოხდა. იქნებ საერთოდ არ იყო იქ მატლი ცუდი. იქნებ კეთილი იყო. ნუ ლაპარაკობ სისულელეებს აქ შენი ჭირიმე რა. კეთილი მატლის ადგი ნახია, ვერ გავიგე. მე სხვა გარგარს აღარ შევჭამ. იმაშიც რომ მატლი იყოს. რაში უნდა იყოს ბიჭო, მატლი 5 ლარი გადავიხადა 1 კილოში. სუჭიანი გარგარი მიყიდი. გარგარის გამყიდველი ხვალ ცუდღეში აღმოჩნდება. სკანდალი რო დაატყდება თავს. და ვინ შეჭამს ახლა ამას რა. ინგა. მოდი ლია აქეთ ვართ. დაიმე ისეთი გარგარი უნდა გაჭამო ოქროსავით დაჯექი. დიეკლაში ბავშვებმა ფარდა ჩამოვხიეთ და 5 ლარი მაქვს მისატანი ფარდის ფული. ჩამოვხიეთ რას ნიშნავს? ჩამოვხიე. შენც მონაწილეობდი? მე არ ჩამომიხევია, მაგრამ მასწავლებელმა მითხრა რომ შენ ხელს უწყობდი რომ ჩამოეხიათო. დედა ნუ გამაგიჟე ბიჭო, რას ნიშნავს ხელს უწყობდი რა გააკეთე? გიორგიმ ჩამოხია, მაგრამ მე მხრებზე მყავდა შემომჯდარი რომ მაღლა ფანჯარას მიმწვდარიყო. აი ხო ხარ ღირსი ახლა რომ აი ამ ნოსტიმოს წლილის ბანკი დაგელოჯო ეგ მხრები. რა იყო სამშობლო მოწყვეტილი ხარ და კლასში 60 კილიანი ბავშვები დაგყავს მხრებზე შემომჯდარი. რა იყო შენ ვერ აქცევდა? ხო არ ჩაგრავენ შენ კლასში. ურას ჩაგრავენ, ისე და წუთი ბიჭო ვარ კლასში და იმ დღეს ყველა აცდენ და აბა ნუცას ხარ შემოაჯდებოდა მხრებზე. არა ნუცას კიდე ეგ უნდა ახლა ისედაც დაბალი გემოგლობინი აქვს მაგ ბავშვს ჩაიკეცებოდა იქვე. ეს რა არის? ნოსტიმოს პომიდორის соуსი. დედა რა იაფია ეს? ჩადემიდი კალათაში. კიდე რაღაცა მოხდა. კლასის კარების საკეთიც გავაფუჭეთ და მაგის 3 ლარი მაქვს მისატანი. რას ნიშნავს გავაფუჭეთ? ომარიკო მაგაში მონაწილეობდი? ნეტა ის არ მითხრა ახლა საკეთს ბლურსმები კბილებით დავაძრეო. საიდან იცი? მაგრამ ჩემინები თქვენი არავის არ დაუძალებია. ნუ შესაძლოა თუ გინდა მტკიცებულება ვიდეო გადაღებული. მაგ დღეს თავბრუე ხო და დაბალი გელოგნობენი რო აქ ცუდად იყო. არა მე გამაგიჟებთ თქვენ ბოლოს და იგი იქნება. ხო ანასტასია. ოღონდ კითხვის წელი წამომიღირე ნოსტიმო. როგორ რა გაჭმევს მაგდენ წელს რო გადამრიე ახლა. დამეჭმევს და ურსულად ვერ მიყვას და რა გავაკეთო? ვის დაემსგავს ეს ვარგისები მე არ ვიცი რა. კოპიო მამა თქვენი ორივე. ინგა კარტოფილს ამოურიე რა. ადექი და ამოურიე კაცო. ანცალია მე. ზუმერის ფილტრს ვაკეთებ. უბნის კოლორიტი რა თქმა უნდა ბესეთკაში. დაქირავებული თამა და ეს თეკლა დირექტორის მოადგილე. კაპიბარა რა არის? რა მაგარი როჟა ჩანს. აუ კისერი პროსტა. წინდების დამწყვიდებელი ინგა, ამიტომ პანდების მომვლელი ვარ. ბრაზილიური სერიალები არ მევასებოდა. შადრევნის ქორეოგრაფი, არაბუზების მთლელი ვარ. შხაპის მომღერალი. ტომ კრუზი არ მევასება, ამიტომ უბრალოდ კარგი ადამიანი გამოვდივარ, რა ვქნა. უბნის კოლორიტი. პანდები თუ კაპიბარა. კაპიბარა ძალიან დამევასა. პინგვინების გადამტრიალებელი თუ ბუზების მთლელი, ალბათ პინგვინები. ხმერ თუ გავიჭედი. კაპიბარა თუ უბნის კოლორიტი. კაპიბარა იყოს შხაპის მომღერალი. კაპიბარა ძალიან მაგარია. ინგა კაპიბარა გამოვდექი. ქართული შემაჯამებელში ერთი ქულა მივიღე. ვაიმე რა ერთი ქულა ომარიკო რა დაწერე ეგეთი? ჩემოუწერეთ და მასწავლებელმა საერთოდ არ ქონდა გააზრებულიო. აცენილი იყავი ყველაფერსო. დედა ჩემი არა ალაპარაკო, თორე ვის რაც და თავის დროზე გაიგებო ასე უთხარი.
ჭირს ლაპარაკო. არაფერი არ უთხრა კაცო. ისე რომ იცოდეთ ერთიანებს ბოლო დონის მოსწავლეებიც აღარ იღებენ. ხო, ახლა ომარიკოს არა ჰუმანიტარული ტვინი, უფრო ტექნიკური. ხო, აშკარად ტექნიკური ტვინი აქვს, ბუდღნის მათემატიკას. ვაიმე, მომიტანე ერთი ომარიკო ეს შენი რვეული, რა დაწერე, აბა ვნახოთ. აჰა, თემა გავაკეთოთ სიკეთე. ამას რა დაუწერია? თუ სიკეთეს არ გავაკეთებთ, მოვკვდებით. რა იყო? სოფელში რო ცხოვრობდა რობერტიძია და თავის სახლის წინ თამაშს გვიშლი და ხომ მოკვდა. მე ეგ მაგის გამო კი არ მომკვდა რა, ომარიკო, პრობლემები ქონდა კაცო ჯანმრთელობის. ოდი ალესე იყო. მაგრამ იგი კაიხნის წინ გარდავიცვლებოდი. ომარიკო, შენ კიდე დასჯილი ხარ დღეს, შეხვალ შენ ოთახში და ცხვირს არ გამოყოფ მანდედან. იღებს ბიჭი ერთიანებს. ვეხლა შენც არ აკეთებს სიკეთეს. მართალია, ინგა ხო იცი რა მოყვება მაგას. აბა ეხლა ორივე თქვენ ოთახებში? რეებს ამბობენ და იჯერებენ რა. ომარიკო, გამოადგი ფეხი. მურშინ მოკვიდებ ახლა. მოდი ვარ ხო? ანასტასია სათიბი ოქროსია? არა, მაგრამ ოქროზე ძვირი ღირს. მის მინე ერთი შარვალი და ორი შორტი უნდა გიყიდო, ხო? ხო, შარვალი ლუკას დაბადების დღისთვის და შორტები ისე. აი მაღაზიაში შევიდეთ. გამარჯობა, ბავშვებისთვის თუ გაქვთ შარვლები და შორტები, 13 წლის არის. 11 წელზეც გვაქვს კი. აი აქ არის შარვლები, ეს ჩაყოლება და უკანა მხარეს არის მერე შორტები. გასაგებია, მადლობა დიდი. ომერიკო მიდი აბა არჩი. აჰა, გამგიცრეკავს. ხო ინგა. ანასტასია რაკენი დაარჩიეთ რამე? არა, ვარჩევთ ჯერ. ომის მინე ის დიდი განიერი შარვლები რო ეგენი არ უყიდო, მინარები არ მომიგო. კაი, ხო დაგვაცადე ახლა ცოტა ხანი რა. ომერიკო მიდი აბა ეს ნახე. მეგონი რომ რაღაც შენი სტილია. რა სტილი საერთოდ არ მაქვს. კაი, ხო გავისინჯო მაგას, ოღონდ გამომყევდი ეგ დადექი. აი მან შედი. აუ ზელატოსი დამიჭიდე და. აუ ვარ შეჭამო. კაი, ხო არ შევჭამ. მან დადი ეგ შარვალი. აუ ბეტმენის ტრონსკს გაფიცებ რა. აუ ისე ვინ გარიკავს. ხო ინგა. არჩიეთ რამე გოგო. კი აი ახლა ისინჯობს და იცი კამერა შევატრიალებ. მაჩვენია. ნახე. აი ბეტმენები ან ტრონსკი რო ჩაუწვია. ლექნა მოერგო შარვალი? მე მგონი კი. აბა ვნახოთ. უი ეს როგორი ბეტმენებიანი ტრუსი გაცვია. აი წემიდი აბა შარვალი. აიმე. ამას უნდა ერთი ზომით დიდი. თქვენ დახართ ხო ამ ბავშვის? გამომყევი და ერთი ზომითიც გამოგეტან შარვალს. ანასტასია, მალე მოდი ასე ხო არ ვიდგები აქ. აიმე რომელ გასახდელში? აი აქ შევა. დაკავებულია ეს. უი ბეტმენის ტრუსიკებიანი ბავშვია. თეონა აბა გვერდზე შედი. კბილი ამტკივდა, ჩაჭიანებული როა. უყურა ეკრანს, მთელი დღე და უარეს დაგემართება. ეკრანი კბილთ არა შუაშია, კბილით კი არ უყურებს ტელევიზორს. ესე გეგიმთან გამიხდი წასაყვანი რა. შეგეძლოთ იქით ჩხუბოთ ფილმს უყურებ მე მგონი. ეგ ჩემი ზელატოსია, სატიპოვე. სადა შენ ტრონსკების უჯრაში გქონდა ჩამალული. ეხლა რა გინდა მაინც კბილით გივა და. კარგი თირმა ექიმო წამოვალთ მაშინ უკვე. დასაპლომბი ხო. არ მინდა მე მაგ ექიმთან. რაღაცნაირი ქალია მაშინებს ხოლმე. ძალიან კარგი ქალია, ნუ იგონებ რაღაცებს, ადაკი ჩაიცვიმიდი. აბა ვნახოთ. აუ სულ მომსპარია კბილი, რა გიქნია ბიჭო ეს? ეს ახლა ბოლომდე უნდა გავბურღო, მე ამოვასუფთავებ და დავპლომბავთ რა. აუ გავბურღავოდი. ის თუ ბურღავი ხა დაწექი მანდ რა. აუ თუ არ გამოდიან ბავშვები, მარტო ჩვენ როგორ ვითამაშოთ დამალოვანა. ცოტნე როგორც ყოველთვის დედამისმა კოჩრი წაიყვანა სახლში. ეგ ვერ გამოვა, შანსი არ არის. აი ლიზი მოდის. ლიზი რა მოიტანე? დაგინახეთ ფანჯრიდან მარტო რო იწყედით და მარტინის მსესუმზი რა მოვიტანე. თან ცოტნე სახლიდან წივილ-კივილი გამოდიოდა და ვეღარ გავუწელი. გახსენია სხვა. აუ რამხელა მარცვლებია შიგნით. ყავაც არის, ამას მე წავიღებ რა. აუ ხელი არ ჩაყო შიგნით. ცხვირი კონდა წეხანთით. მონაწოდე მეც დავიღო. აუ დედა ჩემ აიცი დღეს სამაგარი ტორტი გააკეთა, ძალიან ბევრი ჭამე სანამ აქ ჩამოვიდოდი. ომარიკო დედა შენი სყვირილიც გამოდიოდა თქვენგან, ეხლა რო ჩამოვდიოდი კიბეებზე. ხო, ალბათ ანასტასიას ეჭხუბებოდა. თეკლა და ეგენი გუშინ მანქანით დაიმტვრდნენ და ალბათ მაგიტო. მაგრამ ანასტასია რო სახში არ არის. შეიძლება ისე ჭხუბობდა, ისე ცხოჭხუბობენ ხოლმე დედები.
ხო, ეგეც მართალია. ალო. ომარიკო, შენ შეჭამე ეს ტორტი? კი, ძალიან მაგარი გამოგივიდა, ყოჩახ. აი, ყოჩახს მოგწემე. სტუმრებისთვის გამოვაცხე, ბიჭო, ეს ტორტი. ნორმალური ხარ შენ, იმდენი ვიცვალე ტიტიდან. ამოდი თუნდა მიგასწიკუდი როსახში შენ. დაჩიშკნილია სულ ტორტი რა. აუ. რა ხდება, ომარიკო, ფერი დაკარგე. დარხეული მაქვს. აუ ირაკლის დაბადების დღე მოდის ხო გახსოვთ? საჩუქარ გვაქვს მოსაფიქრებელი. სად მე გაიპარება იმედია წელსაც. აუ ძალიან გთხოვთ შარშანდელი არ გამახსენოთ. რა ტიპს სახში რა დავადეკი და თვითონ რო არისო. დეგენერატმა ოქროაშულმა ამერიკი და მე ჩამაყოფინე ტორტში თავი. ორი დღე ნესტობიდან კრემს ვიცხლიდი. ნიკასთან და სოფიკოსთან ერთად დატყდება ისევ სადღაც და მეგონი რომ საერთოდ არღებს არაფერს ყიდვა. სახში დადგომა ხომ ითუმეტეს. ან შეგვიძლია რომ ტორტი ვიყიდოთ და ჩვენ ვჭამოთ. ტორტზე მეტად სამსაყვაროში მხოლოდ ძილი მიყვარს. აუ ოქროაშულის თორი ნახეთ? მანქანაში რეჯის და ვიღაც ბიჭ სამის ბაყობზე რო უდევს ხელი. იცით რა მინდა მეწერა? ცელულიტის მასაჟები თუ გინდა სალონში იარეთ, ხო? და მე გადაიფიქრე, ხო თმებითრეები რო გაგახსენდა. გახსოვს ორი დღე ყბარო გტკიო და მაგ ჩხობის მერე და მარტო პიურე რო გეჭმეოდა. ხო, კარგად მახსოვს რომ მოვინახულეთ ტორტი მიუტანეთ თეკლასაც, მაგრამ არ ეჭმეოდა და ისევ მე შევჭამე. სპეციალურად ვქენი. აუ ნიკას მივწერე, ხო იცით, რა შევით ირაკლის დაფთხეზე თქო და ჯერ არ მოუწერია. დილით მიწერე შენს? არა, ეხლა 40 წამის წინ და ტიპი მაიგნორებს. აუ მაია მასწავლებლების დაბადების დღეს როაზე ეგრამე უნდა უყიდოთ უეჭველი როგორ უყარვართ ჩვენ სამი. მე ვიფიქრე უკვე მაგას და ძალიან მაგარი შარფი ვნახე ერთ-ერთ გვერდზე. დაიცა დასკრინული მაგ. აი. ის რა არის? უგიმონოების გვერდი დასერჩი თუ სად მიაგინი ამას? არ მოგწერე შენ ნიკა? არა და იმედი გადამეწურა უკვე. აუ მაია მასწავლებელი შეგვიძლია რომ ტორტით დავადგით ღამე. მაია მასწარი ალერგიული კრემზე და ძალიან გაგეთიცი ეგ მე მგონი შენც, ხო? ხო რავი. ჯე ჩვენ კარებთან ისევ ზაღლმა მოფსა. დედა მაგ ზაღმა ხო გადამიყოლა კიდე კაცო. სპეციალურად ამოდის მესამე სართულზე. მიფსავს კარებთან და მიდის მერე. ძიგეთაც მოფსა და მე გადავიდეთ ცხე ვაჭამე მერე მაგ ზაღლს და ისე გავუშვი. აი რო აჭმევ მაგიტო მოდის რა. მაგაზეც ვეღარ ვფიქრობ უკვე სულ ეს ევროპა და რუსული კანონი მიტრიალებს თავში. ანასტასია რამე სიახლე ხო არ არის? მიტი სიახლე რაღა გინდა? გვინდა ევროპა და გახსნილი გვაქვს ფანჯარა ევროკავშირის შესასვლელად, მაგრამ ეს კანონი გვაფერხებს. ევროპელები ამბობენ ამას, თორემე კი არ ვიგონებ. 80%-ზე მე საქართველოში ევროკავშირში შესვლა უნდა. თან დამოუკიდებლობის დღე როა დღეს. ეგ დამოუკიდებლობა რო გიყვარს, მაგიტო გვინდა ევროპა, მაგიტო უნდა ავიმაღლოთ ხმა ყველა. თორემე მე ჯერ მეპარებ რომ გაგათ იქნება ყველაფერი. უბრალოდ უნდა გავუძლოთ ახლა ყველა ამ რაღაცა რთულ პერიოდს. ჯე მეც რთული პერიოდი მაქვს. ყველა საგანში მაქვს დასაწერი დავალება და სამი შემაჯამებელი კიდე. ნიტა ამის პრობლემები მომცა რა. აქციაზე კიდე უნდა გავიდეთ ლიადიდე და გამოკვევი. ოღონდ ის ბლინები უნდა წამოიღო უეჭველი. აუ ყველაზე მაგარი იცით რა არის, რომ ამ მოვლენებმა ერთიან სამოქალაქო საზოგადოებად გვაქცია, გაგვაერთიანა. აი ეგ სამოქალაქო საზოგადოებაა და მედია, რომლის წყალობითაც მე შევასრულოთ ის 9 მითითება და შევიდეთ ევროკავშირში ახლა. მე წავიცი ახლა მეც ბლინებს გავაკეთებ რეცეპციის 9 მითითებით. ანასტასია ძალიან კარგი ყავა იყო, პროფესიონალი ხარ. ეხნით ჩვენ ქვეყანასაც შეესრულებინა ეგ დროულად. არა უშავს ყველაფერს თავისით რომ თავი რო სწორ გზაზე ვდგავართ და ყველაფერი კარგად იქნება. შემაჯამებლები თუ ვერ დავწერე, ვერ იქნება ყველაფერი კარგად. ის ბავშვი გააჩუმეთ. აუ გოგოიბო ლექტორი არ მოდის მე მგონდა შაურმებზე ხო არ გავგაზოთ. Ay, hola chicas, había una reunión, perdonadme por eso he llegado tarde. Ya empecemos. ამას ახლა რა გონია რომ გავიგეთ ყველაფერი. რა ვერ გაიგეთ ამოგვიანდა, იმიტომ რომ შეხვედრა იყო. Gracias. მოდით დღეს გქონდეს გამეორების დღე, მე დაგისვამთ რაღაც მარტივ კითხვებს და როგორც შეგეძლებათ, ისე მიპასუხებთ, ხო? რა თქმა უნდა, შეცდომებით შეგეძლებათ, რომ დაუშვათ. კარგი, მოდი აი ნინი შენგან დავიწყოთ, ხო, ჩემო კარგო. Vale, dime, ¿cuántos años tienes y de dónde eres? Soy Nini, tengo 18 años y soy de Tbilisi. La pronunciación es muy importante. Está en más sobre todo. Tengo 18 años, Tara, tengo 18 años. Joder, me torre que digamos, video, que me desliz jar, mapatieta, trameti ucanatica. რაკინდა ისე იქ მართალი უთქვამს. კარგი, შემდეგი შეკითხვა ანასტასიასთან მექნება, ხო? სხვადასხვა ძალიან კარგად დამიწერა შუალედური თითქმის მაქსიმალურ ქულაზე, ხო? Კარგი, Anastasía, tú dime, ¿dónde y con quiénes vives? გასაგებია.
მოკლედ en casa somos 3 mi madre mi hermano y yo ზოგჯერ ბებიო ჩემი ჩამოდის ხოლმე და ეგრე 4 ვართ muy bien აიმე მარგო რატომ წერს ერთი წა Vaime, madre mia. Vaime, ბავშვებო. ჩემი ესპანელი მეგობარი გაუტანია მანქანას. 1 წუთი 5 წუთში დავბრუნდები რა. Marco, ¿qué pasa? Dime, tengo una clase. აუ ბავშვებო, რებიკა მანქანას გაუტანია და არ ამგონია რომ ლექცია ჩაატაროს. საშაურმე შეხوار გავგაზოთ. დედა რა ატალახებულია აქ აუროპა რა არის? იქიდან შემოდი. ამარიკო მოიტანე კალათა დადგია გამაგიდაზე. გადააპარეკა იქ კლეონკა. უსაფლავები ძალიან სტრესავს. მალე წავალ სახში. შეხებელები თორე წამოსუნდა ხოლმე საფლავდა შეიძლება და ესე. აბა საფლავისთვის ხარ გადავიღებავდით მეებს. ინგ ეს საფლავი იყო მანდ. არა არ იყო. ციური დეიდა ახლა ხანს გარდაიცვალა. რამდენი თვეა გასული რა? 2. ხო, გასვენებაში ვერ ჩამოვედი მაშინ. თეთ რამე ხوار თქვეს მაშინ ჩემზე. რა სიტყვიდან მე ესეთი მიზეზი თქვი გახმავა გადამოიღეს. საბერძენ შეწავდა მეთქე მიგრაციაში. დედა, რამ გათქმევინა ეგ? სხვა ვერაფერი მოიფიქრე. დავიბენი, ინგა დავიბენი და მე რაც ყველაზე შეეცხდება ის თქვი. დედა გამაგიჟებს მე ეს კალი. რომ მოვიდენ ახლა და დამინახო რას იფიქრებენ, კაცო. იფიქრებენ მოგატყუაო, ან ორთოში შოუფული და ჩამოვიდაო. პირველი ვერსია უფრო რეალურია. ო ხაჭაპური არ არის? აღარ არის. აუ ძალიან ხამივით იქცევა ეს ბავშვი. რა იყო ვინ წაგართმევდა? გადასვლილი? აიმე ეს ვისი საფლავი? პიტნა კერესელიძე 1972-1927 და აქ თარიღები არეული შეხედე დაბადებამდე გადასვლილი ეს კაცი აუ პიტნა რომ ერქვას მეც ეგრე ვიქნებოდი რამდენი არ კმევინეთ პიტნა ინგა ნახე ციურის ოჯახი მოდის ემიგრაციაში როგორ იყარ ყველას დაიმედეთ აი დავკნაი ხას წავიდე მითხარ ქრისტიანს გამრავალს დაესწრით ჩემო კარგებო. ვინგა შენ აქ ახარ გოგო? ვარ გოგო ორშაბათს საფლავზე არ გამოსულიყავი აბა. ხო, ჩამოვედი და 4 დღეში მაგ ფრენა ისევ. გასაგებია, თბილისიდან მიფრინავ? არა, ქუთაისიდან. და მაგაცი საყვარელი იყო, მე ის ქალი, თქვია რომ დაახალა შოუში. თუმცა ეს გავს. და ეს ქალი ტყუიავენს დააჭდა სად არის ახლა? ეგ ქალი ახლა არის საბერძნეთში მუშაობს, კარგად არის სხვათაშორის. და დამყავაზე მეშლება ნერვები და გუშინ ანასტასიას ყოლე გოგოები და გამოუწარიელებია თურა. ახლა დაიყარები. დედა, რა გდია გოგო ეს შიგნით? ინგა მაგაშიც თუ გამხმარი ხვლიკი გდია გავგიჟდები ახლა. ამას წინ ვიპოვე გამხმარი ხვლიკი წეწებურაში. არა გოგო რა გამხმარი ხვლიკი ნუ გადამრიე. ყავა? გოგო, ყავა შიგნით. გახსენი მიდი ეგ მეორეც. და არ დავირთხით ყავები. აუ ეს მარტინის მზესუმსი რა. ამა თაგუთ გათამაშება. TikTok-ის ვიდეოში უნდა მონიშნო 2 მეგობარი და 17 თებერვალს 12 საათზე იქნება გამარჯვებულის გამოვლენაო. ან JBL-ის პატარა დინამიკს მოიგებ, ან Smart Saats. მაგას დავიყრი ცოტას. ხალიჩაზე არ დამიყარო, თორე ვეღარც გადამირჩები იცოდ, ვეღარც მოვკვი. დაიყარე. აუ აქეთ არ გამოხვიდეთ ცოტა ხანი. მაგას დაპარეკებ. ინგა გავხსნათ ეს წყალები? წყალი კეთაკითხია. გახსენი ხო ჩიქების გადმოვალა გემანძდებს. მადეინ არმენია. უი არმენიაო. მაიმე, კურსელი მყავდა სომეხი. მილა პეტროსიანი. ერთი წელი ვიჯექით ერთმერხზე. იქაური დაბადებული გაზრდილი ვერნელი გოგო იყო. მერე გათხოვდა. ეს კარგო ჯახში სხვათა შორის და მაგისი ძმა იყო, ძმა კი არა. და რას მოვაყოლე ახლა ეს? აუ ვინგა 2 წუთი გიხვეწები და ჩემო თახში შემოდი. მოვალია ახლა ვიყური უგდე მაგას რა. ბაი მე ამას რა. მაგიტახში და აპრიომეთკი. აუ დამეპნა. დამეპნა მოგცემში. მოგაკეთდა რაღაცა ჩემი გამოიტანე ხადროს და მოგაპეცენ სათავოდ. დამინაგვიანა სახე. გოგო არა. გუშინ იყო ეგ. ვასო ის ქალი უნდა ვიპოვოთ, მაგრამ არ ვიცი რა აცვია და როგორ ვიცნო. დაიცადა ჩემს დაურეკავ. დე, როგორ ვიცნო ის ქალი, არ ვიცი რა აცვია ნინო. კაი. ნეტა ეს ხო არ არის, მე მგონი ვიღაცა ელოდება. წამო აბა. ველოდები გოგო ხო, გამეყინა ბაყვები.
მალეს კლეთკებიანი გალგოდგანამ ჩამოწვანე და ომარის ხო მემართება მერე ცისტიტი და ხო იცი წუწუნე. ომარისო, ჩემს ამბობს მე მგონი. გამარჯობა ქალბატონო, მე ვარ ომარი. ერთი წუთი დაიცა. რა გიდო შვილი აბა? მე ვარ ომარი, გამომაგზავნეს. შენ ახარ? გალო ვინ გამომიგზავნეთ ესა? დედა ჩემა გამომგზავნა, გაყევი და მიგიყვანსო. ჩემი ძმაკაციც წამოყვება. ვაი, ერთი წუთი რა. სად მომყვები შვილო, აქეთ უნდა მოყვებოდე. გოგო, რამე ხო არაერია ნონანს კითხი აბა. ნამდვილად ომარი ხარ შვილო. კი, დედა ჩემს დაგალაპარაკებთ ერთი წუთით. დაელაპარაკი, აი ვიპოვეთ. ნინო, მოვიდა ბავშვი. გამოყვება გეხვეწები გაიყოლე რა. ისა, გალბატონო ბავშვი კი მოვიდა, მაგრამ სად გავიხონო, რამე ხო არ გეშლებათ. ბოდიშს გიხდით ქალბატონო, რაღაცა შეცდომა ალბათ. ბავშვი, გამომართვი შვილო. ომარიკო. გამოდი აქ. ვისთან მიხვედი, კაცო, გერილდება კორპუსთან ნინო იქ დგას. ვერ ვიპოვე. ვისთან მივიდნენ ეს სულელები ესენი. რა ვიცი, პრასტიტუტ გაიყო ვიღაც. ოდეს მე თუ ჯიმში წამოვიდოდი, ნამდვილად არ მიგონა. რომელია ბა ის ტრენერი რო გიბრანჯება? აი ეს არკესტარი დგას, შავი შორტი და კეპი რო ახურავს. გამოიხედა. ერთჯერს მოგცემ. არასოდეს დაიჭირო საქმე ბიჭთა, რომელსაც ჩვენზე დიდი მკერდი აქვს. ჯერ პატარა განტელებით დავიწყებ. აუ, მეტი პატარა აღარ არის აქ. რო იყოს იდებოდა მანდ. გახედე იმ ბიჭს ვიდეოს რო იღებს სარკეში. ანუ რატო იჭიმება ასე, თუ გაწითლებულია. აუ, მიღადავები, ასე წითლებოდა ხოლმე ამერიკო გარშემო როიჯი და პატარაობაში. მე მგონი რომ ყველაზე გოიმები ვარ თელ ჯიმში. რატო? აბა რეიბზ ვლაპარაკობთ. მისმინე მე გავალ საბემბილიკზე. აუ, წყალი არ წამომიღეთ, რომ მომწყდეს რა დავლია. გოგო, ვიტამინ გო მაქვს წამოღებული. რომელი გინდა? მის იყოს მერე რა პონტია. ანუ ვიტამინები დიდ არის ესმელია რა. რო ივარჯიში უკეთეს ენერგიას მოგცემს. და რაღაცა ხელოვნური გემოები და კონსერვატები არა აქვს. გოგო, ხო, ხილის გემო აქვს. აუ, გიხვეწებ მოდი ეს ბილიკი ჩამართვენი და რაღაცა მერევა და შევწხვები. დადიქი მიდი. ვიცი თუ დიდ მაგ. უკაცრავად აქ რო დაგვეხმაროთ თუ შეიძლება. კი, ახლავე. დარჩენი შენიცი. მოიცარ დამტო. აბა გისმენთ? ხო, ჩართო მჭირდება ამის. ოღონდ ძალიან რო არ მარბენინოს რაღაც ისეთ პუნქტში. აი შეხედი ამას დააჭერა და მე დაარეგულირებს სიჩქარეს როგორც გინდა. თავიდან ნელა დაიწყდა და მე უკვე მოუმატებ სიჩქარეებსაც. აუ, ძალიან სწორი მიდგომა აი, ბარჯიში კი არა ზოგადად ურთიერთობაშიც. ჩემი კოუჩი ამბობს რომ ურთიერთობა რო იწყება, ნელა ვითარდება. კი, რავი ეგრეა. ხა. მადლობა. გოგო რა კოუჩი რეიპი გაუწრი. სულ გაიქცა. ხა და მეც გავიქცები და მიჭირეს და ეს დავაყენეთ ბოლოს სიჩქარეზე. რა ბოლოს სიჩქარეზე? დაიწერე ნუ უმატებ პიპი. არა, ენერგიაზე ვარ. ახალი მომბატო ძალიან სწრაფია უკვე. თეკლა. აუ, უკაცრავად ერთხელაც რომ დაგვეხმაროთ აქ.